მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს გახლავართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000 და ლაიქთ ეს ვიდეო აუცილებლად არ გამოიწერეთ. აღწერაში გინდათ ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე გაგაცვალოთ 7% ზემოდან. კომენტარებში დამიწერეს, 12 არა და 7-ია და მე გავარკვიე და თურმე წინა წელს ყოფილა 12 და ეხლა ისევ 7 ყოფილა. ასე რომ აგერ აქაც წერია, მაგრამ აქ კი ეწერა ადრე 7, მაგრამ ლინკზე რო გადადიოდი, მერე 12 ეწერებოდა. ნუ მაგრამ რას ვიზავთ ეხლა, შეცვალე ისევ 7-ზე. აღწერაში შევცვლი და დავაწერ 7%-ს. მოკლედ, აღწერაში რომ ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე გაგაცვალოთ 7% ზემოდან. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. ეხლა კიდე შევუდგეთ, მოდი кейსების გახსნას, მოდი სანამ кейსების გახსნას გადავალთ, ერთი კაი ბეთლი გავაკეთოთ. და შემდეგ უკვე შევუდგეთ кейსების გახსნას. მინდა რომ რამე ერთ кейსიანი ბეთლი გავაკეთო, მაგრამ რომელი кейსი გამოვიყენო არ ვიცი. აი, მოიცადე, ფეით ბათლი არა. აი მოდი ბეთლები რასაც აქვს, ეგენი ჩავსვათ რამოდენიმე. აი მაგალითად ეს იყოს 2, ეს იყოს 2. Battle of Us ეს იყოს 2 და ეს იყოს 1. $255-იანია. მოდი ვეთამაშოთ 2-2-ზე, მოგებაზე უბრალოდ და ვნახოთ რა გამოგვივა. დავიწყოთ კაუნტერებით. ეს ძვირი არის შედარებით. ოპ. ო. რები დავაგდე ბიჭო, ნახე. ეგა, წამოვიღეთ ხალხო, რამდენი მოვიგება ვნახოთ ახლა? $500 არ წამოვიღე? ა? მითხარით ერთი. გავყიდოთ. რამდენი გვაქვს? $1250 მოვიგეთ რა ჩათვალეთ. ჩათვალეთ რა ეგრეა. დავა ეხლა кейსები მივახსნათ. კაი, ბეთლების кейსებმა იყო ჩაღეს, ეხლა ნახოთ იმერა სხვადასხვა кейსები რა არსებობს. კარგი, ცოტა სწრაფად რა ტრიალება და უკეთესი. ო, ეს კაია ძვირი $100 სადღაც. 159 და Factory New ყოფილა, მშვენიერი. აქაც პროფიტი დავდეთ. აბა, მოდი ორი ცალი ჯუჯუცუზე გავხსნათ. ო, კი ნახავ რაღაცა კიდე გავისროლეთ, მაგრამ ნუ ცუდი არა. კატასტროფა არაა ყოველ შემთხვევაში. კარგი, მოდი დოპლერ ფაითი გავხსნათ აბა ორი ცალი. $119, 15, ნორმა. პროფიტი არ არის, მაგრამ ნორმა. აბა ესკაგოდი ორი ცალი. აბა ექსკლუზივი არ დაგვიგდია ძალიან დიდი ხანი, არც ბეთლში, არც кейსში, რაღაცა ძალიან პროჭობს. ექსკლუზივი. აი რაში შეიძლება დავაგდოთ ექსკლუზივი ხალხო, რას ფიქრობთ? რა გავხსნა? მოდი დაიმონდს კიდევ ერთ ცალი ჯერ. რა არის ეს Factory New არა, ძვირი რა არის. 18 იყო. რა მაინტერესებს იცი, მე აქ რა ისენი მქონდა. 1400-იანი ეს მაგრამ ეს და ეს მქონდა, და სხვა ოფცია იასნია. კარგი, მოდი ერთი Lady Luck-იც გავხსნათ. Lady Luck-ი ვერა. კაი, დანის кейსი მინდა ეხლა მე ერთი. არა, ორი. ორი დანის кейსი მინდა. რაღაც უნდა დააღდოს. აი ამ დანის кейსმა რაღაც უნდა დააღდოს. ტყუილ არ შემოვიდოდი მე აქ. რაღაცა კარგი. კარგი ხარ, მე მგონი, არა? კაი, აბა open again. 3 ცალი. გაგრას 3 ცალი მოგდის. დააგდე რამე რა. თან აი 3 ცალს გხსნი ხო ხედავ? დანის кейს. რამე კარგი დაგვიგდე. ცუდია, ნორმ, ცუდია. 44 დოლარი ვაჩი. კაი, ჩვენ ახლა ერთი სპაიდერმენის кейსი მოგვდის წესით და რიგით და მერე შეგვიძლია უკვე გადავიდეთ აპგრეიდზე. და აპგრეიდზე მოგვიწევს ყოჩაღობა. კაი, რამდენი გვაქვს აბა? კაი, ესენი გქონდა აბა, აქედან მოყოლებული, აი ესენი გვაქვს 1000 დოლარი ზუსტად. მივეცი თუ არა პროფიტი, ხალხო, მითხარით. ჩაუპროფიტდი თუ არა და თუ არა ვედი ისევ 6000. ბიჭო, აი ძალიან ვიცი რა ეს საიტი რა. აი ძალიან ვიცი, აზრი არა აქვს რა. იმენა უგრძნობს King Clubs. 15 ხო წავაგე იმ დღეს. ეხლა უკვე 6600-ზე ვარ. ცოტა ისე ციფრი კი არის. აი მოდი ერთი უფასო кейსი გავხსნათ 100 ლეველზე რო ვართ, გასაგვიდებს, იქნებ Dragon Lore-ს აგდებს შემთხვევით. რომელსაც ნორმთელი 4 აქვს, თითქმის 5. Red Dot-ი დავაგდე. მეთქი დავაგდე. კარგი, დღეისაც სულ ეს იყო მეგობრებო. მადლობა ვინც უყურებთ ვიდეოებს. ისევ შეგახსენებთ, რომ აღწერაში იქნება ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახდათ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეცემოთ 7% და წარმატებებს გისურვებთ. დღეს დაგემშვიდობით, მომავალ ვიდეომდე, პაკა.